რომ მოგივიდეს მესიჯი, რომ ანგარიში ჩაგერიცხა მილიონი, რა სიზადე პირველი? მანქანა შევტებდი ალბათ. I guess I'll invest in some business probably. ბევრი ქველმოქმედება შეიძლება გააკეთოს ადამიან პირველ რიგში, დანარჩენი მერე. ალბათ. მილიონი დოლარი რომ მოგცეთ, რა სიზადე პირველ რიგში? სამგზავრო წავიდოდი. Путешествие поеду. აუ, ოქრო მევასება, ბევრ ოქროს ვიყიდი, ძალიან ბევრ ოქროს ვიყიდი. აუ, არ ვიცი, უნდა დავფიქრდე მაგაზე. I'll buy a house and a car, I guess. მანქანას ვიყიდი. So, იყიდო. Well, let me tell you. აი ხა, გავა. პირველ რიგში რას ვსაბი ჰავაიზე წავალ. გაჩუქებდი. მადლობა. აეროპორტში წავიდოდი ეგრევე. რამდენი? მილიონი. შენ რას ვსაბი მილიონი დოლარი რომ მოგცე? ესაც წავიდოდი, ხო? მადლობა. მილიონი დოლარი რომ მოგცე, რას ვსაბი პირველი, როგორ დახარჯავდი? პირველი სახლს ვეყიდდი. ვისაც სჭირდება, იმას მიცემდი. რას ვსაბი პირველი? საქართველოსთან წავიდოდი. აი, სახლს და აი მანქანას. დაქალებთან სადავხარჯავდი? პირველ რიგში ძალიან ბევრ შევჭამდით და სულ შევჭამდით. ბინას ვეყიდე. ახალ ელესპიას ვეყიდე, რა ვიცი. აუ, მილიონი დოლარი მოგცე, რას ვსაბი პირველი? ქალებს წავიდოდი. რომ მოგცეთ მილიონი დოლარი, რას ვსაბი პირველი? ნახება შენ მოგცემი. ძალიან დიდი მადლობა, გაიგზავნე. მიმოგზაურებდი და ვიღაცებს დავახმარებდი. Первым делом что вы будете? Я организую благотворительный фонд. Утром гадмогеси миллион долларов. Да, первый раз сам. Папа долго мне ковти? I will just get settled to why to study. Ахвал хани гайг хан бора-борозе гайгулавеб, хани кубазе гайгулав. Ра садас гекопа ра гайгулавеб да игари ра. Миллион долларов რომ მოგცე პირველ რიგში როგორ დახარჯავდე? მილიონი დოლარი რო გაჩქოთ პირველ რიგში რა სამდით? შენ გაჩუქებდი ეგრევე მილიონს.